მე მქვია ნიკა, ოღონდ გოგო ვარ და პირველი ხუმრობა სადამ იქნება, მშობლებს ბიჭი არ უნდოდათ. დანარჩენი ჩვენ ეგრე ვხუმრობთ. შენ მშობლებს ბიჭი ხო არა? არა, მთელი ცხოვრება, მთელი 27 წელია ეგ მესმის და პირველ ყველაზე რეალურ პრობლემას შევეჯახე იყო ილიას უნივერსიტეტში, როდესაც მეგონა რომ უკვე გაიარა ამ ყველაფერმა და უნივერსიტეტში ჩავაბარე და იქ ლექტორი მთელი სემესტრი მაკვირდებოდა და ძალიან უცნაურად მიყურებდა. ვერ ვხვდებოდი რაშია საქმე, მეთქი ვა, კარგად ვსწავლობ ალბათ, ვა, ამაყობს ჩემით და კი, ყველა გოგო ეგრე ფიქრობს, როცა ლექტორი უცნაურად უყურებს ხოლმე. მე ალბათ კარგად ვსწავლობ. არა, ნუ მაინც ახლა რა უნდა მეფიქრა სხვა. ხო და როდესაც მორჩა ეს სემესტრი, ერთი წამი დარჩიო. მეთქი ოპა. უკვე ცოტა უეჭველი რაღაც სწავლაზე უნდა მითხრა. ხო და მეც უკვე გამოიწერე კომპიუტერის YouTube არხი, რომ არ გამოგრჩეს ახალი ეპიზოდები. პრომოკოდით კომპიუტერი მიიღებ 30%-იან ფასდაკლებას Punchline Therapy-ის ჩაწერის ბილეთებზე. შევხვდებით პარასკევს 14 ნოემბერს კინოთეატრ ამირანში. გელოდებით!